ვოლღა, ხაზარულა ვაშლი, ჯერე ხო არ მოგიჭრია? არა ჯერ, რეზა მეკითხები. ხო და ნუ მოჭრი, ოლღა. დასაბმელად თუ ვერ გემედებ, ჩრდილში მაინც დავსვამთ ბაღანას. დიდი პოეზიის და საღი გონებაა საჭირო. რა იცით თქვენ ლექს? ნუ ბრაზობ, ზურიკელა. შენზე ვფიქრობ. შენ რომ რამე დაგემართოს, ბიზია, რა ეშველება ჩვენი სოფლის გოჭებს? ხომ ხედავ რა ფერს შემოგციცინებენ თვალებში? ზურიკელა ბებია, ერთი შენი სტუმარ მასპინძელი წოუკითხე მაგენს. ეგება მიხვდენ სახლში წასვლას. დაღამდა. ხო, სტუმარ მასპინძელი. აბა, დელია, დელია, ყვავმა იშოვა ყველია. პატარა ლხინი მოაწყო, მოიპატიჟა მელია. მართალი არის, მელია, ლოთი და ღვინის მსმელია. მაგრამ რას იზამ? წესია, მელია მეზობელია. მელა მაგიდას მიუჯდა. ყვავს გადახვია ხელია. ყვავმა სასმისია უსო. მიდღეგრძელეო კერია. მელამ სასმისი დაცალა, ზე დააყოლა კვერია. კვერს დააყოლა ყველია და როცა ყველი არ ეყო, ყვავს გამოჭამა ყელია. ასე დამთავრდა ქეიფი, აბა დელია, დელია. გადაექი ილარიონა, გადაექი, წევიდეთ რა ძასტურმასია მაგ. არა, ზურიკელას ბოლო ლექსი ხომ ნახე, ნამე ტანი აგრესიული იყო. რა იცი რა ხდება? სიფრთხილეა საჭირო. არ გეწყინო ზურიკელა, წავა თათი, ჩემ ხო იცი რა ფერ გვიყვარხარ?.